გამარჯობა, ჩემო მაყურებლებო. ეს არის არხი მანჯარ ფუტკარაძე და დღეს მე გადავიღებ მასკგანს. არ დაგავიწყდეთ გამოწერა ამ არხის და დალაიქება. აი ახლა გადმოგაჩერეს ნაში. ესე ვისე ჩვენ. ოკეი. აი ახლა იტვერთება მაგდი დავაელოდო. რეკავენ და გად ანუ მე შემოგიერთებით მე აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, დაგიბრუნდით, ის დანარეკი არ შეჩნიოთ. ახლა კი მოდით გავაგრძელოთ. მოკალეთ. ესეც მოკალეთ. ჰო, საიტა. მოკლექს. მოდი უყუროთ. ან დაიწყოთ ასე. Рогоре!